დღეს ბავშვები მათი მშობლების თაობისგან დრამატულად განსხვავებულ გარემოში იზრდებიან. მე WhatsApp-ს ვიყენებ სკოლის მეგობრებთან ერთად. Instagram-ს და WhatsApp-ს. WhatsApp-ს, Messages-ს, Skype-ს და Google-ს ვიყენებ. ექსპერტები ამბობენ, რომ მუდმივ მოთხოვნილებას სოციალურ მედიაში უწყვეტად იყოს ჩართული, ბავშვისთვის პოტენციურად დიდი ემოციური სტრესის მიყენება შეუძლია. ინგლისში ჩატარებული ახალი კვლევის თანახმად, პოპულარობის სურვილი, რაც მათთვის სოციალურ მედიაში ლაიქების რაოდენობით გამოიხატება, დიდი ზიანის მომტანია. Well, I'd like schools to have ფიქრობ აუცილებელია, რომ ბავშვებს სკოლებმა უკვე 6-7 წლის ასაკიდან შესთავაზონ ციფრული განათლების კლასი. ონლაინ უსაფრთხოება კარგად ისწავლება, მაგრამ ამ კლასებში ბავშვების და თინეიჯერების ემოციური გამოწვევები ნაკლებად არის გათვალისწინებული. ემოციურად არასტაბილური ბავშვებისთვის ამ სტრესის ყველაზე მძიმე გვერდითი ეფექტი თვითმკვლელობაა. ამერიკაში 2010-დან 2015 წლამდე მოზარდებს შორის სუიციდმა მკვეთრად მოიმატა, თუმცა ჯერ უცნობია, თუ რამდენი შემთხვევა უკავშირდება სოციალურ მედიას. კიდევ ერთი უარყოფითი მხარე ონლაინ დიდი დროის გატარება და საბოლოო ჯამში ძილის უკმარისობაა. სოციალურ ქსელებში 13 წლამდე ბავშვებს დარეგისტრირების უფლება არ აქვთ, მაგრამ ისინი ამ წესს ადვილად უვლიან გვერდს. They need to go further and they need to do more. Ამ ხრივ სოციალურმა ქსელებმა მეტი უნდა გააკეთონ, მაგრამ შობლებსაც არანაკლები როლი აქვთ. მათ საკუთარ შვილებს უნდა აუხსნან 13 წლის ასაკამდე დიდი ხნით ადრე, თუ რა საფრთხეები და სირთულეები ახლავს სოციალურ მედიას. თუმცა თავად მშობლებმაც არიციან, როგორ მოიქცნენ. ჩვენ ასეთი არაფერი გქონდა, როცა ვიზრდებოდით. მშობლებმა ხშირა თვითონაც არიციან ამის შესახებ. გარდა იმ შემთხვევებისა, როცა ადამიანი ამ ინდუსტრიაში თვითონ მუშაობს. ექსპერტების თქმით, ინტერნეტზე დამოკიდებულების შესამცირებლად ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მეთოდი ბავშვის სპორტულ აქტივობებში ჩართვაა.